Shaw Zhuashi Charchenili, ცხრა ადამიანი მაშველებმა გადაარჩინეს. Არსებული ინფორმაციით ისინი ზღვაში სასეირნოდ იყვნენ შესულები. 112-ის პრეს-ცენტრის ცნობით ეროვნებით აზერბაიჯანელი საქართველოს ცხრა მოქალაქე, მათ შორის სამი არასრულწლოვანი შავ ზღვაში კატარღით შევიდა, რის შემდეგაც მცურავ საშუალებას ძრავი გაუფუჭდა და მოქალაქეებმა შველა ითხოვეს. Სამაშველო ჯგუფმა ჩატარებული სპეციალური სამუშაოების შედეგად ისინი ნაპირზე უვნებლად გამოიყვანა.